საჩხერის ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში ქორეოგრაფ ბონდო ცარციძის 80 წლის იუბილეისადმი მიძღვნილის აზეიმო ღონისძიება გაიმართა. Საკონცერტო ნომრები საჩხერის ქორეოგრაფიულმა და ფოლკლორულმა ანსამბლებმა შეასრულეს. სცენაზე იდგნენ ბონდო ცარციძის მიერ აღზრდილი ქორეოგრაფები. ღონისძიებაზე იმყოფებოდა იუბილარი. ბონდო ცარციძეს იუბილე მეგობრებმა, მოსწავლეებმა, ხელისუფლებისა და ქორეოგრაფიული საზოგადოების წარმომადგენლებმა მიულოცეს. ბატონი ბონდო არის ძალიან საამაყო პიროვნება, კარგი პიროვნება, კარგი საჩხერელი, მრავალი თაობის გამძლელი და წარმატებით აგრძელებს კიდევ თაობების გაზრდას და იმედია კიდევ დიდხანს და დიდხანს გააგრძელებს და კიდევ მრავალ თაობას გაზრდის ჩვენ საამაყოც. მისი აღზრდილები დღესაც განაგრძობენ ამ ტრადიციას და ზუსტად ბატონი ბონდოს აღზრდილი ქორეოგრაფები დღეს იყვნენ წარმოდგენილი სცენაზე, რომლებმაც ათეულობით ბავშვი წარმოადგენს და მე ვფიქრობ, რომ საჩხერე დღეს არის ერთ-ერთი წარმატებული ქართული ქორეოგრაფიაში და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ბატონ ბონდოს დღევანდელი დღე და უსრულო დიდხანს და დიდხანს სიცოცხლე და მადლობა მას ამ ღვაწლისათვის. მოხარული ვარ რომ იმყოფები დღეს ბატონი ბონდო ცარციძის იუბილეზე. იგი ათეული წლები ემსახურება თავის სამშობლოს, თავის რაიონს, ხოდაშორის მეც ვიღავ იმ სიმოწაფემ ცეკვას მასწავლით და სადღაც 45 წლის წინ პატარა ვიყავი მაშინ და ძალიან თბილად მახსენდება მისი დამოკიდებულება მოსწავლეებზე, მისი დამოკიდებულება საქმისადმი, პროფესიონალიზმითაც ის გამოირჩეოდა და ძალიან მიხარია რომ დღეს ამ იუბილეზე აქ ვიმყოფებ. საერთოდ ჩემი აზრით კულტურის მუშაკებს გაფრთხილება უნდა, მოფერება უნდა, რადგან საქართველოს ძალიან ცოტა თუ გვაქვს ისეთი რამე, რაც საზღვარგარეთ მისაღებია და ექსპორტირებადია. ერთ-ერთი არის კულტურა და ჩვენ ყველანაირად ერთ უნდა შევუწყოთ ხელი, რომ კულტურა განვითარდეს. ღონისძიების გამართვის იდეა ბონდო ცარციძის მოსწავლეს სოსო დეკანოიძეს ეკუთვნის. მოლოცავ ბატონ ბონდოს დაბადების დღეს, ანუ მის იუბილესთან დაკავშირებით ვიცეკვეთ ჩვენც და ძალიან ვისიამოვნეთ. მეც ვლოცავ ბატონ ბონდოს იუბილეს და ჩვენ ძალიან მოგვეწონა დარბაზი და ხალხიც ყვაფილი იყო. ბონდო ცარციძეს ვიცნობ დიდი ხანი, არის ჩვენი ოჯახის ახლობელი, ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან მოსიყვარულე ოჯახის ჩემის ახალგაზრდობის აღმზრდელი დიდი ხანია, ძალიან საყვარელი პიროვნება საჩხერისათვის. საჩხერის პირველი საჯარო სკოლის დამთავრებისთანავე ბონდო ცარციძე მხატვრული თვითშემოქმედების კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებელში ქორეოგრაფიის სპეციალობაზე ჩაირიცხა. 1964 წლიდან დღემდე ეწევა ქორეოგრაფიულ საქმიანობას საჩხერეში. მან ჩამოაყალიბა ქორეოგრაფიული სტუდიები და წრეები საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლსა და კულტურის ცენტრში. ბონდო ცარციძის შემოქმედებითი მოღვაწეობა მრავალფეროვანი და წარმატებულია. ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, და ემოციებით დადებითი მაქვს, რომ დღეს არის მამაჩემის საიუბილეო თარიღი და ამას აღნიშნავს საჩხერე და ბევრი სტუმარი გვყავს, ბევრი მომლოცველი და მინდა ვისურვო, რომ ასეთი ღონისძიებები, დაფასებები, როგორც მამაჩემი დააფასეს თავისმა მეგობრებმა და კულტურულმა საზოგადოებამ, ასევე დააფასოს ყველა ქორეოგრაფი, იქნება ხელოვანი, იქნება თუ სპორტსმენი. ბონდო ცარციძე მონაწილეობდა სხვადასხვა საკავშირო და რესპუბლიკურ ფესტივალებში. მიღებული აქვს მრავალი დიპლომი, წოდება, სიგელი და მედალი. მათ შორის 3 მესამე ხარისხის, პირველი, მეორე და 7 პირველი ადგილის დიპლომი. ბონდო ცარციძე ამბობს, რომ ცეკვა მისთვის მთელი ცხოვრებაა. 54 წელია მუშაობ. რა ვიცი, ალბათ კიდევ თითქოს ვიმუშაებ თუ ვიცოს, რა თქმა უნდა. მინდა რომ სუბავშეთან ვიყო. ბავშვებთან გაშვება ძალიან არის ძნელი იქნება ჩვენთვის. აქ ბევრი ჩემი მოსწავლეები არიან, ცეკვა პედაგოგები არიან, ჩემი აზრდილები და მე სიამოვნებას რა თქმა უნდა. თითქმის მე და ბატონი ბონდო ცარციძე 50 წელია ვიცნობთ ერთმანეთს. 48 წელია მისი მეუღლე ვარ. წლების მანძილზე ჩვენ სიყვარულის გარდა არც ერთი დღე არ გვიცხოვრია. მე მინდა დღეს, დღევანდელი დღე, მთელ საზოგადოებას უღრმესი მადლობა გადაუხადო სრულიად საჩხერის ხელისუფლებას.
სრულიად საქართველოს ქორეოგრაფიული საზოგადოების თავმჯდომარემ რეზო ჭანიშვილმა ბონდო ცარცძე ქორეოგრაფის საპატიო ორდენით დააჯილდოვა. ჯილდომას ქუთაისის ქორეოგრაფიული საზოგადოების თავმჯდომარემ ჯეირან გოგინავამ გადასცადა იუბილე მიულოცა. ღონისძიებაში მონაწილე 310 ხელოვანს და ყველა ქორეოგრაფს საჩხერის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობამ საპატიო დიპლომი უსახსოვრა. იუბილარს ვულოცავ იუბილეს. ბონდო ცარციძე არის საჩხერის ინტელიგენციის თვალსაჩინო წარმომადგენელი, კულტურის განსახიერება, კეთილშობილების, ზნეობის, სინდისის. იქ რაც იმ სცენაზე ვთქვი, ეს არც ერთი სიტყვა არ ყოფილა ლიტონი, ეს იყო ყველაფერი მთელი გულით ნათქვამი და შეიძლება კიდევ მეტი ვუთხრათ, იმიტომ რომ ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანი და მე ბედნიერი ვარ დღეს, რომ შემომთავაზეს ამ ღონისძიების წაყვანა. დამსახურებული ქორეოგრაფის ბონდო ცარციძის 80 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება საჩხერის კულტურის ცენტრში ფეიერვერკით დასრულდა.